Lukas Tuara ხელისუფლება ემიგრანტებს მიზან მიმართულად უცხოეთში ჩიმ ცხოვრები ქართველები ფორმულას უყვებიან, რომ დაბრკოლებები ექმნებათ. მათი მტკიცებით მწყობრიდან აგამოსული ვებგვერდი, რომლის საშუალებითაც საკონსულოში ამომრჩევათა აღრიცხვა ხდება. გარდა ამისა, ოლიგარქის პარტია ამ დრომდე უარს ამბობს უბნების გახსნაზე იმ ქალაქებში, სადაც ქართველები ცხოვრობენ და არჩევნების დღეს ვერ ახერხებენ ათასობით კილომეტრის გავლასა და საკონსულოში მისვლას. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ხელისუფლებას ემიგრანტების განსაკუთრებით ეშინია, რადგან ივან შუმა კარგად იცის, რომ არჩევნებში მათი მონაწილეობის შემთხვევაში ის მარცხისთვისაა განწერული. ეს სერილები ფორმულამ იტალიიდან, გერმანიიდან და ესპანეთიდან მიიღო. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია იმ ემიგრანტებისა, ვინც არაერთი მცდელობის მიუხედავად საკონსულოს ვებგვერდზე დარეგისტრირება ვერ მოახერხა, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მათი ხმა შესაძლოა დაიკარგოს. ემიგრანტები მასიურად გადიან საკონსულო აღრიცხვას, რათა საშუალება მიეცეთ არჩევნებში მონაწილეობის მიღების. მაგრამ ბოლო ორი კვირის მანძილზე საიტი არ ფუნქციონირებს, ის დახარბეზებულია და შესაბამისად არ ეძლევათ ემიგრანტებს საკონსულო აღრიცხვა, ის აღრიცხვის საშუალება. ისინი არიან შეშფოთებულები და მოითხოვენ, რომ დაუყოვნებლივ აღდგეს საიტის ნორმალური ფუნქციონირება. ემიგრანტები ეჭობენ, რომ ამ ფორმით ხელისუფლება ხელოვნურ ბარიერებს ქმნის. ჯეოკონსულჯი, ეს არის საიტი, სადაც მოქალაქე ამომრჩევლად რეგისტრირდება, მაგრამ ხშირად ვებგვერდი ხარვეზებით ფუნქციონირებს ან საერთოდ გამორთულია. თუ ელექტრონულად დარეგისტრირება ვერ შეძლო, საზღვარგარეთ მყოფ ამომრჩეველს ერთადერთი გზა რჩება: საკონსულოში ფიზიკურად მივიდეს და აღრიცხვაზე დადგეს, რაც დამატებით სირთულეებთანაა დაკავშირებული. უამრავი ემიგრანტი უწეს ესპანეთის სხვა ქალაქები და ეს არის ბარსელონა, არნედუ, ასევე სხვადასხვა ქვეყნები და მათ შორის გერმანიიდან, მათ შორის იტალიიდან, რომ ისინი ვეღარ ახერხებენ დარეგისტრირება და საკონსულო აღრიცხვაზე ასვლას geoconsul gov.gs მეშვეობით. ეს იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლებამ შექმნა სპეციალური ბარიერი და სპეციალური პრობლემები ემიგრანტებისთვის, რათა ისინი არ დარეგისტრირდნენ და არ მივიდნენ საარჩევნო უბანზე ხმის მისაწერად. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს რუსულ რეჟიმს ეშინია ემიგრანტების აქტიურობის. ქართული ოცნება პასუხისმგებლობას ისევ თავს არიდებს. დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა თქვეს, რომ მსგავსი ტიპის პრობლემის შესახებ პირველად გაიგეს. მეტიც განაცხადეს ისიც, რომ ქვეყნიდან ოჯახის სარჩენად წასული ადამიანები ოპოზიციის მიმდევრები არიან და არარსებულ პრობლემებზე საუბრობენ. იმართოს აკლოს საელჩოებს, დარწმუნებული ვარ, არის რაღაც დროებითი ტექნიკური შეფერხება. მე ვთხოვ მათ, თუ ეს არის პრობლემა, შეაწუხონ ადგილზე საკონსულოები და საელჩოები, განახორციელონ საგარეოშიც, მეც მოვიკითხავ, ჩვენც მოვიკითხავთ. ჩვენ თუ ემიგრანტებში გულისხმობთ, ჩვენ დიდი დიასპორა გვაქვს ძალიან მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ქვეყანაში, თქვენ თუ ეხლა საუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ იმ ნაწილზე ამომრჩევლის პირობითად, რომელიც შეიძლება ოპოზიციურად არის განწყობილი, ან შეიძლება რაღაც აქტივობებში არის პირობითად ჩართული, ხო? ეხლა ეს არის მათი შეხედულება. ის, რომ ქვეყნიდან გაუსაძლისი ცხოვრების გამო წასული ადამიანები მნიშვნელოვანი პრობლემაა ქართული ოცნებისთვის, დარწმუნებული არიან ოპოზიციაში. მართველი გუნდის ოპონენტების თქმით, ოლიგარქის პარტია მიზან მიმართულ ბარიერებს უქმნის ემიგრანტებს, რომ მათი ხმები არჩევნების შედეგებზე არაისახოს. როდესაც ასეთი ხარვეზები არსებობს, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ქართული ოცნება სურს, რომ მაქსიმალურად მიიღონ თუ არა იმიგრანტული მონაწილეობა, როდესაც ის აღმოფხვრის ამ ტექნიკურ პრობლემებს ძალიან სწრაფად. პრიორიტეტი უნდა იყოს ხელისუფლებისთვის, რომ ტექნიკური პრობლემები აღმოიფხვრას სწრაფად და ჩვენმა ემიგრანტებმა შეძლონ მის მიცემაში მონაწილეობის მიღება. როდესაც ჩვენ ოპოზიციამ დავიწყეთ აქტიური საუბარი ემიგრანტების ხმების უფლებაზე, ხელისუფლება ამას შეხვდა მტრულად, ისინი არ იყვნენ კეთილგანწყობილი და არ გადადგეს ის საჭირო ნაბიჯები, რომელიც აუცილებელია, რომ თითოეულ ემიგრანტს ჰქონდეს შესაძლებლობა გამოიყენოს თავისი ხმის უფლება 26 ოქტომბერს. ეს ხალხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, გადამწყვეტ როლს ითამაშებს ამ არჩევნებში. ეს არის ხალხი, რომელზეც ვერ მიწოდებ
იწყება სუსი და რაღაცა სხვა ტიპის манипуляციები. 7 ოქტომბრამდე არის დარეგისტრირების ვადა და ბუნებრივია ჩვენ ყველა გავაგზავნებთ მათ შორის ჩვენ ტექნიკურ დახმარებას მათთვის, რომ ეს დარეგისტრება მოხდეს. ყველა უნდა ეცადოს და დარეგისტრირდეს და საბოლოო ჯამში რაც არ უნდა ხრიკები მოიფიქროს ქართულმა ოცნებამ, მაინც ემიგრაცია მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. ოპოზიცია უკვე თვეებია საზღვარგარეთ დამატებითი უბნების გახსნას ითხოვს, თუმცა ხელისუფლება პასუხისმგებლობას ხან ცესკოს აკისრებს, ხანაც კოლოსალურ ბიუჯეტს მიუთითებს, რაც თითქოს და უბნის გახსნას სჭირდება. ფაქტი ერთია, ამდრომდე არც ერთ ქვეყანაში ერთი დამატებითი უბანიც კი არ გახსნილა, რაც საზღვარგარეთ მცხოვრები ათასობით ქართველის ხმის მიცემის უფლების გარეშე დატოვებას ნიშნავს.